გამარჯობათ. ოგლეთთან ხარ? რა შეგვისრულებ? ბასკოვის სიმღერას. რა იყო რა სეტაკი ახლა ამ ბასკოვს ეგრე? Ну, мне момцонс რა ის მადა. კაი. Если день рука хасти, вспоминая, но не надо. Это შენა რუსულ ტექსტში ვერ ახარ თუ მელოდიაში? იქ ვინა იმის უმღერეთ იქ? შეიძლება თავიდან დავიწყო. რა არ შეიძლება რა? ჩვენ გვიმღერეთ ხო? იქ ვინა თუ ყავთ ამხანაგი? Если день рука, ау, ай мона გაუჭედე რა. რა შეაცივდი ამ ბასკოვს? გაიხსენე ხა ბასკოვი. Ara, mă ucet mas. Agar gind. Rusul i-a ert. Agar. Să ar da vina xoiz rusul. Englis uțxo uri șeva solo. Ne egeba cartul și iți rame. Ai uțxo uri sebe. Rai cu cartul ze ațrili, ha? Bine. Ai bici, ha, mhierul. Presa pestra, numa numa ei, numa numa ei, numa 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 ei, jingle bells și drames care dei, now am de este ochi frei ei, maia hi, maia ho, maia ho, maia ha, maia hi, maia ho, maia ho, maia ha. ესე იგი, გიორგი, ძალიან მხიარული ადამიანი ხარ და ძალიან ხალისიანი, მაგრამ ჯეოსტარისთვის ნამდვილად არა. გაიქეცი, კარგად იყავი. გული არ გაიტეხო. ვერა, ვერა, მხიარული ბიჭი ხარ, მაგრამ ჯეოსტარისთვის არა.